ტყიბულზე და ტყიბულელებზე უზომოდ შეყვარებული კაცი. ხოლო ასე შეიძლება ვუწოდოთ ადამიანს, რომელიც 25 წიგნის, უამრავი მინიატურის, სკეჩის, ფელეტონისა თუ ლექსის ავტორია და მათი უმრავლესობა სწორედ ტყიბულელების სიყვარულითა და შთაგონებით დაწერილა. ბატონი პავლე თოდაძე 83 წლისაა, თუმცა მისი ენერგია და შემართება ბევრისათვის შესაშურიც იქნება. ამის ნათელი მაგალითი ის რომანია, რომელიც 15 წელი იწერებოდა და სულ ცოტა ხნის წინ დღის სინათლე იხილა. ზიხარულის ძრემლები, ასე უწოდა ბატონმა პავლემ სამტომელს, რომლის პირველი ნაწილი უკვე გაყიდვაშია. 500 ეგზემპლარად გამოცემული წიგნი ტყიბულელებს მიუძღვნა ავტორმა და მასში ჩვენი ქალაქის ცოცხალი ისტორია ასახა. წიგნი არის სქელტანიანი და სქელტანიანი. წიგნი შეიცავს 900 გვერდს პირველი ნაწილი და მეორე ნაწილი და მესამე ნაწილი 1000 გვერდია. ამ წიგნში ასახულია როგორც მერშახტეთა ცხოვრება, ისე ტყიბულში ყველა მოქმედი ორგანიზაციების ცხოვრება და იქ დასაქმებული ხალხის ცხოვრება. მე შევპირდი ჩემ ქალაქს, ქალაქში ჩამოვედი მე 45 წელს, რომ დავამთავრე უმაღლესი და მე არ ვფიქრობდი მე ტყიბულში დარჩენას. მაგრამ ისე შემაყვარა ოკრიბელმა ხალხმა თავი, მე დავრჩი აქ. მაშინ თქვი, რომ მე ოკრიბიდან არ წავალისე, სანამდე არ დავწერ მე ოკრიბელ ხალხზე რაღაც დიდ ნაშრომს. კაცმა რომ თქვას, რომ კარგი არიო, მე კმაყოფილი არ ვიქნები. უნდა თქვას, რომ ძალიან კარგი არიო, ა მაშინ ვიქნები კმაყოფილი მე. წიგში არის პირველი ნაწილი შეიცავს 45 წლამდე, 1945 წლამდე. მეორე ნაწილი არის 1945-დან 70 წლამდე. კალო ლომაძის წასვლით მთავრდება მეორე ნაწილი და მესამე ნაწილი თავდება იწყება 70 წელში და არის დღემდე. ამ წიგში მოცემული არცეთი არ არის გამოგონებული პერსონაჟი. ყველა მოქმედი პირი არის ესე ნამდვილი რეალური ადამიანები, რომელიც ნამდვილად ცხოვრობდნენ ტყიბულში, ეხლა ცხოვრობენ და ალბათ დიდხანს ცხოვრობენ კიდე. ძალიან ყველა პერსონაჟი არის რეალური ამაში, ამ წიგში. მე ერთამეს ვიტყვი კიდე, თუ ვინმე არ მოეწონება ჩემი რომანი, დიდი სიამოვნებით, მე მივცემ ორმაგად, რასაც მისცემ ის, მე მივცემ ორმაგად, ესე იგი იმას გადავუხდი ორმაგად ყველა მკითხველს, ვისაც არ მოეწონება. მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, ვინც წაიკითხავს ჩემ პირველ ნაწილს, იტყვის, რომ ვაი, როდის გამოვა მეორე ნაწილიო, როდის გამოვა მეორე ნაწილიო, აი ასე იტყვის უმრავლესობა, იტყვის ამას სულაზე. პროფესიით სამთო ინჟინერი პოლიტექნიკური ინსტიტუტის დამთავრების შემდეგ ტყიბულში ჩამოვიდა და მუშაობა შახტში დაიწყო. თუმცა თეატრალური მონაცემების წყალობით მალე ტყიბული სახელმწიფო თეატრის განუყოფელ ნაწილად იქცა და საკუთარი პოტენციალის განაწილებას პროფესიულ და სამოყვარულო საქმეს შორის თანაბრად ახერხებდა. ტყიბულის თეატრალური ხელოვნების განვითარებაში მისი უდიდესი წვლილი ციფრებში რომ ავსახოთ, 42 აკადემიურ სპექტაკლს მოიცავს, რომელთა მასშტაბურობა და მომზადების ხარისხი არამარტო ტყიბულელ, არამედ თბილისელ მაყურებელთა აღფრთოვანებას იწვევდა. გარდა ამისა, ბატონი პავლე 30 წლის მანძილზე სპეციალურ სცენარებს წერდა და თავადვე მიჰყავდა საზეიმო დემონსტრაციები. თუმცა ტყიბულის სახელმწიფო თეატრში მისი დებიუტი სრულიად შემთხვევით, უცნაურ ვითარებაში მოხდა. მე თბილისში ინსტიტუტში თამაშობდი სამშობლო, ასეთი ერისთავის სამშობლო, იქ თამაშობდი მთავარ როლს. და რომ ჩამოვედი, მე ორი კვირის ჩამოსული ვიყავი და აქ თეატრში დაუპატრულებიათ მსახიობი. ერთ-ერთი მსახიობი, რომელიც თამაშობდა მთავარ გმირს. და შემდეგ ახლა უთქვია ვიღაცას, არა და მესამე დღეს შემოწმება არის პიესის. პიესებს უწინ ამოწმებდა ცენტრალური კომიტეტი. ისე კი კიბერ დადგამდი, ესე იგი სახელმწიფო თეატრები, პიესას თუ არ შეგამოწმებდა ცენტრალური კომიტეტი. და ხალხი მოწვეული ყავთ და დააპატრულეს ამიტომ მსახიობი. და უთქვია ვიღაცას, რომ პავლე თოდაძე ამ პიესაში ნათამაშები არისო ინსტიტუტშიო. ხო და ეხლა ნასარაია იყო აგიტაცია პროპაგანდის განყოფილების გამგე, გრიგოლ ნასარაია და დაბირეკა, რომ პავლე ბატონო, სამობზანდიო, თქვენთან საქმე მაქვსო ქალაქომშიო. წამოვედი ეს და პირველი როლი ვითამაშე სახელმწიფო თეატრი იყო მაშინ. სახელმწიფო თეატრი იყო ტყიბულში. ეს იყო სახელმწიფო თეატრი ტყიბულში არსებობდა 1946 წლამდე. 46 წლის 10 მაისამდე
იყო ერთად და შემდეგ დაიხურა მარტო ტყიბულში გადავა. ბევრ ადგილებში დაიხურა საქართველოს თეატრები, ბევრ ქალაქებში და იყო ძალიან კარგი კოლექტივი ყავდა ტყიბულის თეატრს და მე მომიწია იმ კოლექტივში მუშაობა. შემდეგ ახლა რადგან გამომიჭირა, რადგან გამომიჭირა უკვე ქალაქომა და ასე მე უკვე აღარ მომეშვეს და იქაც ვიყავი. შემდეგ მე მყავდა თეატრში, რომ გავუქთა სახელმწიფო თეატრში გავუქთა 10 მაისს. მე დავტოვეთ სახელმწიფო თეატრიდან 6 მსახიობი. ესე იგი დავიტოვე ეს ხალხი მე და შევქენი ჩემი თეატრი, პავლეს თეატრი დახვდნენ მაშინ მაგას. ესე იგი 48 წლიდან 61 წლამდე იყო ჩემი თეატრი. მე ესე იგი 61 წელში ჩემი ხალხი ვინც ყავდა მე მსახიობები გადაკეთდა სახალხო თეატრად, ტყიბულის სახალხო თეატრი გადაკეთდა. რეჟისორი მოწვეული ყავდათ, მეც ვიყავი რეჟისორი და ისიც მეორე ის იყო რეჟისორი ასე და გამდი პიესებს და თამაშობდი როლებს თან იქთან ვიყავი სახლაზე და ასე გავატარე ეს 83 წელიწადი და აზი იყიდე რა ვიცი აზი მე მგონია ვეღარ შევძლებ ამდე რამეს. ბატონმა პავლემ თავისი ბოლო როლი 1995 წელს საკუთარ პიესაში გამოძიება შეწყვეტილია ითამაშა და ამით დაასრულა სცენასთან კონტაქტი. თუმცა დღემდე არ შეუძლია გულგრილად უყუროს ადგილს, რომელზეც უამრავი მის მიერ ნათამაშების სახე მოგონებებში ცოცხლდება. 2005 წელს ნიჭიერ დრამატურგსა და ტყიბულის კოლორიტს 80 წლის იუბილეს საყვარელ ქალაქთან ერთად უფრო მასშტაბურად თბილისის თეატრალურმა საზოგადოებამ და თბილისში ოქრების სამკვიდრო აღნიშნა. მიუხედავად წელთა სიმრავლისა, ბატონ პავლეს უამრავი გეგმა აქვს და კიდევ უფრო მეტი სათქმელი და დასაწერი. იესებს მე ახლა ამაზე ვარ გადაწყვეტილი. ახლა მე მესამე ნაწილი ამთავრებ, ახლა ესე მაქვს. უნდა დავწერო იმ ტყიბულზე, ძველი ტყიბული ის რომ არის ეს ობელისკი. ა ნიკოლაძე დროინდელი მეშახტეების აჯანყება რო იყო. ეს უნდა დაავსახო. ყველა მასალები მოგროვებული მაქვს უკვე არქივებიდან, ყველაფერი სულ ვინ იყო, სახელი და გვარები, ყველაფერი სულ და ბევრი ვიშრომე მაგაზე და გულიმწება რომ არნა რომ დავტოვო ისე. რო არავსახო ტყიბულელის ხალხის უწინდელი გაჭირებული ცხოვრება და როგორ გაიმარჯვენ იმათმა რომ ცხოვრება გაიუნჯობესენ მეშახტეებმა. ეს მინდა რომ ავსახო. მართალია უკვე ერთი წელია საყვარელი მეუღლის გარეშე ეწევა ცხოვრების ეულ ჭაპანს, მაგრამ თბილისში შვილებისა და ახლობლების გვერდით დიდხანს მაინც ვერ ჩერდება. მისი გული და გონება ყოველთვის ტყიბულისაკენ იწევს. არც სიმარტოვე აშინებს, იმიტომ რომ ბევრი მეგობარი ყავს, რომლებიც მისი ხშირი სტუმრები არიან. უფრო კი სიყვარული აძლევინებს, რომელსაც ასე მძაფრად განიცდის ჩვენი ქალაქისა და ქალაქელების მიმართ. მე შევფიცე ჩემ ოკრიბას, რომ ვიდრე ცოცხალი ვიქნები, მე ოკრიბას არ დავტოვე. ჩემი შვილები ახლა მე მენდურია. ახლა კი არ მენდურია, მაგრამ მაინც ასე გული წყლებათ, რომ სამ დღეზე მე თბილისში ვერ ვშერდები. ყველა რო ვიქამყავს, მას მიშვილები, დიშვილები, ყველაფერი, ესე იგი, ჩემი შვილები, შვილიშვილები, შვილთაშვილები, ვერ ვშერდები უტყიბულოდ. ესე ტყიბული მიყვარს სიგიჟემდე მიყვარს ტყიბული, სიგიჟემდე. ესე ვერ ვშერდები, თქვი რა ვასნახო. მე აქედო მამასახლისი ვარ ამეზოში, 300 ოჯახი ამეზოში და მამასახლისათვა რა შეულია აქ მე და ზოგს რაღაცა აქვს, ზოგ ჭირიზღი აქვს, ზოგ ხილიზღი აქვს, ზოგ რაღაცა. ასე ნელ-ნელა ვერ მიტოვერტოებ ამ ჩემ ტყიბულს, ხო? ასე ვარ, რა ვიცი ახლა. ტყიბულამ მომცა მე ყველაფერი, ტყიბულმა, უმეტრო ტყიბულში მე ხელოვნების დამსახურებული მოღვაწე ვარ, დრამატურგი ვარ, პოეტი ვარ. ესე იგი ღირსების მედალი, ღირსების ორდენი, შემოთრო ტყიბულის საპატიო მოქალაქე. რა ვიცი სათნოების რაინდი, რა ვიცი ერთი 12 თუ 13 წოდება მაქვს მოგებული. ყველაფერი მომცა ტყიბულმა ეს მე. და ახლა დაარწმუნე ფეხი წაი და უღალატე ტყიბულ შე. რა თქვია უღალატებ? ბატონი პავლე, იუმორით, თუმც კი ტყიბულის სიყვარულით ძალი შემოქმედის უცნაურობით იმაშიც გაგვენდო, რომ ამ ქვეყნიდან წასვლის შემდეგ საკუთარ სიკვდილსაც წინასწარ დაუდოს ღუდე და სასაფლაო სიცოცხლეშივე გაიმზადა. თუმცა ყველაზე მოტივირებული მიზეზით. მე სასაფლაო წინასწარ გავიღეთი ა. ისოდა თემატიკა მეცნობა, მე ტყიბულს ხარკრო, მე თუ რას ხიდა, თუ სასაფლაო წინასწარ არა. მე თქვი შვილიამ არ წამიყვანოს, მე ვთქარ მე ეგეთ მე შვილიამა და გავიღდა სასაფლაო წინასწარ. მე ყველაფრას როდეს ეგ შემოღობილი, გაკეთებული ყოფთა გამაზებული სულ. ტყიბულო, ჩემო დიდო მაშუკო. რა გისახსოვ რომ რით გაგახარო? ერთი რომანი უნდა გაჩუქო, რაშიც აღწერე შენი სამყარო. ფიქთა ჭირილში ძუნწად დავხატე. ოკრიბელ ხალხის მდიდარი გული,
წარმოაჩინე ოქროს სახატე, 64 დარი ჩემი ტყიბული. სიყმის ნუგეშო, გამზელო დედაო, მინდა რომ ნამდვილ შვილად მიგულო. შენს კარგ მომავალს თვალნათლივ ხედავ, სულზე უთხმესო ჩემო ტყიბულო. აი ეს მე რა დავწერე? ეს უნდა გავამართო, რომ ეს ტყიბული მიყვარს, სიგიჟემდე მიყვარს ტყიბული. ალბათ რომ მკითხოს, ვიმე მე ესე უსპათო დედაქალაქი რომელია? სოფლიოსი, ვეთქვი ტყიბულია სოფლიო დედაქალაქი, ესე მიყვარს ტყიბული.